გამარჯობა. გკონუყობთ ამერიკის ხმების შედეგებს ვაშინგტონიდან იულია სავჩინკოსთან ერთად. კურის პარადოქსები, პარალელები და დეტალები ნახევარ საათიანი ანალიზის შროში. დღეს ნახავთ: შეაკავეთ რუფლი. რუსული ვალუტა ქვევით მიისწრაფის. ცენტრალური ბანკმა საპროცენტო განაკვეთი გაზარდა. სადამდე მიიყვანს რუსებს სამხედრო გზაზი გადაყვანილი ეკონომიკა? ჩეულებივი ჯაშუშობის მანია. როგორ გააქტიურდა რუსეთის დაზვერვა საზღვარგარეთ და რას ამუშავო პრინციპებით ხელვზვანელობს უკრაინის გური? ამის შესახેფ ნახეთ ჩვენს ეთერში რუსულ მარულმა ფსიქოლოგიურნიშრულამდე სადაც 1 დოლარი ღირს 100 რუბლი გაიაფებიტ ახალ სიღმეებს მიაღწია გაცხადებული განტოლების ფონზე რომშიც ერთი რუბლი ერთი ამერიკული ცენტია, რუსეთის ცენტრალურ ბანკში თავდა პირველად განაცხადეს, რომ რუბლის მიმდინარე დინამიკაში რუსეთის ფინანსური სტაბილურობისთვის საფრთხე არ შეინიშნება, რაც 1998 წლის დეფოლტის 25 წლს თავდაემთხვა. ამასთან რუსეთის მარეგულირებელმა გაზარდა საპროცენტო განაკვეთი 12%-ამდე, რამაც მოლოდინების საპირისპირო რუბლის ვარდნა ვერ შეაჩერა. Русатис პრეზიდენტმა საგანგებო თადბირი შეკრიბა სავალუტო კონტროლის გამკაცრებისაკითხზე. კომენტარს თუ მის მიმართა ეკონომიკური მეცნიერების დოქტორს ვლადისლავ ინაზემცევს, პოстоянному участнику Владиславу Иназемцеву. Ну, смотрите, в данном случае, на самом жем случае, так называемого Болодроც ცენტრალური ბანკის კომენტარი ის რომ ყველაფერი კარგად არის და ასაღელოებელი არაფერია, მაკროებს, იმიტომ რომ ყველაფერი არც ისე კარგად არის. Да гасоли куризmodelVersionebia chvenebda zalyan kapiot rom bazarze panika supevs. Imitom <laughs> rom qoval jerze rubli tsina vajrobasa shedarebit upro didisi didit vardeboda. Praktikulat mteliqirase iqo romelis 12 metris khshi dasrulda. ამ город მიდიოდა. ანუ ყოველ დღე იზრდებოდა. და უშვადა ერთ დღეს 50 კაპიკით, მეორე დღეს 70-ით, მე-3 დღეს 1 რუბლით და ასე შემდეგ. Nathalie იყო, რომ ეს პროცესი თავის თავს აღკшерდება და, როდესაც ცენტრალური ბანკი ამბობდა, რომ ყოლაფერი რიგზია და არაფერი გვავლובებს, ეს მხოლოდ ტრენდის გაძლიერებას იწევდა. როგორც ჩანს რუსეთის ფეიფსმგვნელობაში რაღაცა მოხდა თუ ბანკის ფეიფსმგვნელობა აღშაბაც ამბობდა, რომ ყოლაფერი რიგზია, საერთოს უკვე ამბობს, რომ ყოლაფერი საშნელად არის. როგორც ჩანს ამ დასკვნამდე თავისთავად არ მისულან ამიტომაც პირველი ნაბიჯი იყო განაკვეთის ზრდა ჩემი შეხედულებით ეს თავისთავად ძალიან ცივი ვარიანტი იყო იმიტომ რომ არ შეიძლება რომ შედეგიანი ყოფილიყო რის შემდეგაც რუბლი ოდნავ ამოვარდა ოდნავ აიწია შემდეგ კлау დაواردა და მძიმე артиლერია ჩაერთო და როგორც ჩანს ფინანსთა სამინისტრომ დაიწყო ლაპარაკი იმის შესახებ რომ საჭიროა ვალუტის გაყიდვის იდეის კлау აღდგენა კაპიტალი საზღარგარეთ გატანის იძულებითი შეზღუდვა И да и прямоц Путинин штафერი გამოიწვია და შესაბამის გადაწყვეტილებამდე მისვლა. Фиქრობ, რომ ეს Набиджი სიტუაციას დაიხმარება. ვერ ვიტყვი, რომ დიდი ხნით. А я ей. Магром მეორეს მხრივ ᱥᱟᱣᱥები დაᱥაშვეビア, რომ рубли албат 90-მდე დაბრუნდეს. Тамis da mi khadve tu ra moxteba bazarze uakhloes 2 kwirashi shevzlebt prognozebis gaketebas. Ахла ძალიან адריה. Имитом, რომ არ ვიცი, თუ randomi valuta dabrundeba sazghorgaretidan, romelits sakmaot bevria. armen momagona 2006 წელი როდესაც დასასვენებლად ვიყავი რაც არ უნდა უცნაური იყოს დასასვენებლად ვენესუელაში ვიყავი კონსულ მარგარიტაზე შემდგომ караკასში ბინგზავრე და ადგილობრივ პოლიტოლოგებს შევხვდი საკმაოდ პოზიტიური ბიჭები არიან მიყვებოდნენ თუ როგორ მუშაობს სისტემა და машин შემძრა იმან რომ სახელმწიფო ავტობუს კომპანია თავის ფულს ოფშორებში ينახავს ხელფასები გაცემის აუცილებლობის შემთხვევაში ფული ფიზიკურად დოლარში თვითფრინავებით მოაქვთ და შაウ ბაზარზე ყიდიან საბაზრო კურსით შემდგომ კი ბოლივარებით უხდიან ხელფასს ა პავენნიშному курსუ і дач платят этими بالوارميه захваты. А вот собственные края? როგორც ჩანს, მსგავსი რამ დაიწყო რუსეთშიც. იმიტომ რომ უცხოეთიდან ძალიან ბევრი ფული არ ბრუნდებოდა. იმიტომ რომ შესაბამისი მოთხოვნები გაუქმებული იყო. და გადაიწყეთ რომ ამას ბოლომდე უხდონ. გონი არა რომ თუ ეს პროცესი ნორმალურად წავა, მაშინ შეიძლება 90-ზე უფრო დაბალ კურსას დაუბრუნდეს. მაგრამ არა დიდი ხნით. Владислав курсы 90-ზე ქვემოთ. Паника майც არის. საპროცენტო განაკვეთის ზრდა რუსეთის მოკალაკეთა ცხოვრებაში როგორა ისახება? Это всё будет зависеть от Таმოკიდებული იქნება იმაზე თუ რა მოხდება უახლოეს დღეებში. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ყოველთვის ვთვლიდი რომ განაკვეთის ზრდა არის ყველაზე არაეფექტური ხერხი. იმიტომ რომ იწვევს ეკონომიკაში სერიოზულ ეფექტს. სესრის ფასის ზრდას იპოთეკურ ბაზარზე დიდ პრობლემებს. უკვე ახლა ჩანს რომ gauqidavis sachovreblis udidesi raodenova aris rusetis dit khalakebshi, romelis mimdinare mscheneblobis motsulobis 50%-sats ke ajarbebs. Ametonats tukhelisulflebas amprotsesis gagrdzeleba surs mashin iap ipotekas ver miagtsel. Kholos aprotsentu ganakoti 3%-it subsidireba, ertis akitkhia, kholos 15%-it suskhva. ამიტომაც ჩემი შეხედულებით მაღალი განაკვეთი ეს არის ძალიან მძიმე დარტყმა მთელ ეკონომიკაზე მიཐუმეტეს რომ შეიძლება შედეგი არ გამოიღოს იმ ჭრილში რომ თავისთავად 7% განაკვეთი პრობლემას ვერ გადაჭრის დამატებითი ინფლაცია იქნება ერთის მხრიულ კურსისგან მეორის მხრიულ განაკვეთისგან ხოლო თუ ვიტყვით რომ სავალუტო ოპერაციების შეზღუდვა წარმატებული იქნება და ეფექტური მაშინ განაკვეთის წრაფად დაწევა მოხდება და არა მონეტარული ხერხებით არამედ ადმინისტრაციული ხერხებით ბალანსირება суждали надим. Мраулим ჟელობს, თუ რادارტკმას მიაყენებს ეს რუსეთის ხელმძგონელობას, რუსეთის სისტემას. ამასთან ზოგი შეფასებით, მაგალითად, ახლახანს ბლუმბერგმა დაწერა, რომ რუსეთის მშპ შეიძლება 0%-მდე ზომას მიაღწიოს მომდევნო წლების შუა თვეებში, 2023 წელს. 2%-იან ზრდას პროგნოზირებენ. Lumbergi წელს რუსეთის ეკონომიკამ ვარნის 4 კვარტალი უფრო მაღალი მოკეთრი მატებით დაასრულა ვიდრე ვარაუდობდნენ რაც უკვე მომავალ წელს ომამდელ დონემდე დაბრუნების შესაძლებლას მისცემს როდესაც საერთაშორისო სანქციების გავლენებს შეგუება ნიშნავს თວ່າ ეს რუსეთის ეკონომიკის კარგ ფორმაში დაბრუნებას დააჩენებს თວ່າ ბოლო წლების ზალის ხმების ციდიდეს სანქციების ტალღებთან და ასე შემდეგ это полную читу усилий последних лет вот с санкциями громко первый раунд третий девятый раунд санкции и так далее Нет э не означает А არნიშნავს ეკონომიკა აღდგება რაოდენობრივად მშპ შეიძლება იმავე დონეზე გავიდეს შეიძლება უფრო ადრეც შეიძლება პირველი კვარტლის შედეგების მიხედვითაც მაგრამ პრობლემა მდგომარეობს იმაში რომ ამ დროში რუსეთში მრავალი ძვირგი დაიღუპა რაც უკვე მრავალჯერ გაგვიხილია. მაგალითად, მანქანათმშენებლობა. ძალიან დიდი ზიანი მიადგა სატრანსპორტო მანქანათმშენებლობას. იგივე მდგომარეობა შეა საავიაციო ტრანსპორტი. ახლა ვარდნის დასაცრეში იმყოფება. ეს ეს будет не виртуально, не реально, да? Вот, но так или И ситуаს მრავალი დარგი მძიმე მდგომარეობაშია. და რაოდენობრივად მიმაჩნებელი ამ საქმეს არცulis. ეს это дело не изменяет. То есть, что произошло? А ну рамохта. Русоcji са ბიუჯეტო დეფიციტის ზრდის ხარჯზე, ანუ რეზერვებისა და საკრედიტო ფინანსირების ხარჯზე. სახელმწიფო დამატებით დააბანდა 5-6 ტრილიონი რუბლი, ანუ მშპ-ს 4% თავდაცვაში. ან გასაფულის სახით ომის მონაწილეებს, მათნათესავებს, ან თავდაცვის წარმოების მუშაკებისთვის. თუ მშპ-ს 0% ფულის სახით ეკონომიკაში ჩადებ და ვერ ხედა ზრდას თუნდაც 2.5%-ით, მაშინ რაღაც ძალიან არასორად გਾਕს. ანუ საერთოდ დახრეტილი სათლი გਾਕს. რუსეთი კი დახრეტილი სათლია, მაგრამ არ ამდენად. და ამ ეფექტის გათვალისწინებით 2.5%-ი ზრდა არავის გააკვირვებს. იმის გათვალისწინებით, რომ მინიმუმ სუბტა ბიუჯეტური 4% დააბანდება მოახთინეს. учитывая, что минимум 4% вливание было чисто бюджетным აა, შემდეგი წელიწადში მომდევნო წელს შესჩადება დანამდვილებით გაგზელდება, იმიტომ რომ ეს არ არის გორბაჩოვის გარდაქმნის და კონვერსიის სიტუაცია. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუნდაც თუ ომი დასრულდება, ეს არ ნიშნავს, რომ პუტინის სამხედრო ძალოების ფინანსირება დღევანდელი დღის მასშტაბით შეწყდება. იმიტომ რომ სამხედრო ტექნიკის დანაკარგებმა ისეთ მასშტაბს მიაღწია, რომ მისი აღდგენა იქნება საჭირო სულ მცირე 4-5 წელი. ამიტომ სამხედრო წარმოებას რამდენიმე წლით დაგვөтები გარანტირებული აქვს. შესაბამისად, ხარჯების ამჟამინდელი დონე ასევე გარანტირებულია. ამ პლატოზე გასვლისას ეკონომიკა ასეთ მდგომარეობაში შეიძლება აღსებდეს კიდევ 1-2 წელი, თუმცა სამხედრო ოპერაციის აქტიური ფაზის დასრულების შემდეგ. ანუ რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, ისე გამოდის რომ სამხედრო წარმოებაზე გადასვლის რუსეთის ეკონომიკა კი არ ზარალდება, არამედ აქედან განსაზღვრულ სარგებელს იღებს. Амаши парадоксული араферия. გაიხსენეთ, როგორ გაუხარდა бирჟას ომის დაצღება. ეს ყოველთვის ასე არის. როდესაც ქვეყნის ეკონომიკა ომის სივრცეში შედის, არა დაマンგრეველოომში, როდესაც ტანკსაציნა ამდენ გზარბები გარტყია მოსკოვის გარშემო და გერმანიის შემთხვევაში ბერლინის ბომბავენ. თუ თქვენთან არის ისეთი ომი, რომელიც შედარებით ადვილად მიმდინარეობს, რომელიც მოითხოვს ეკონომიკურ დაძაბულობას, მაშინ ბუნებრივია ხელისუფლების ბამ თელ ფულს იკ렙ს, ამიტომაც აშკარაა, რომ ეკონომიკისთვის ეფექტი დადებითი იქნება. ფინანსური დარგისთვისაც, წარმოებისთვისაც სასახად დადებითი იქნება. ნესლაპ, ну сам собой напро. Владислав, თავისთავად ეჩნდება კითხვა, ვინაიდან ამერიკასაც აქტიურად შეაქვს თავისი წვლილი უკრაინის ფინანსურ უზრუნველყოფაში, ტექნიკით და საერთოდ ყველაფრით, რაც სამხედრო მოქმედებების წარმოებაში შეხმარება. რას იღებს ამერიკული ეკონომიკა იმისგან, რაც უკრაინაში ხდება? ნო სუშტა, ნიქანსა კა. ამერიკული ეკონომიკა გაცილებით უფრო ნაკლებ სარგებელს იღებს ვიდრე რუსული. იმჭრელში რომ მასშტაბს უნდა შევხედოთ. თუ მას შევხედავთ თუმდაც 100შesh იმ პირობითაც ახლა 100 მილიარდზე მეტი უმეტესი ექსპერტი ამბობს რომ ეს გადაჭარბებული რიცხვია იმიტომ რომ მისი ნაწილია წვრთნები რომელიც თავად ამერიკაში დადდება ნაწილი განხორციელებელია ხოლო დაპირებული ხარჯია თუმდაც 60-70 მილიარდია დახარჯული მაშინ 100შeshის მასშტაბში ეს არის 100შeshის მშპ-ის 1%-ის მე სამედი შეიძლება ნაკლებიც შესაბამისად ეს არის ეფექტი რა თქმა უნდა თავდაცვითი წარმოება ყვაყოფილია, იმიტომ რომ დაკვეთები იზრდება. უფრო მეტის დაკვეთის შესრულება ყოველს არ შეუძლია შესაბამისად, რამდენიმე წელიწადს წარნადდება. ხელისუფლების შეიარაღებას მaragebiდან იღებს და შემდგომ აპირებს შევსებას, ანუ ნამდვილად გარკვეული დარგებისთვის ეს დადებითი მხარეა. მაგრამ თლიანობაში ეკონომიკის საერთო აღმავლობას, მხოლოდ ამ პროცესის გამო არველი. ეს გაცილებით ნაკლებია ვიდრე ამერიკული ეკონომიკის ნებისმიერი დარგი. 25%- უფრო ნაკლებია ვიდრე მხოლოდ საზოგადოება. ამიტომაც ეს არის ის ფაქტები, რომელიც არც იმედად მნიშვნელოვანია რომ მრავალი წელიწად შეიძლება არჩუნო. 20 20 პერიოდით საფრთხე და რისკები რომელსაც ომი იწევს, ნამდვილად გადაწონის იმ ამერიკელი ეკონომისტების პოლიტოლოგების სნობიერებას შეкономіკურ სიკეთეებს. მაგრამ ეკონომიკისთვის ეს ნამდვილად ცუდი არ არის. давая на вызывает они безусловно перевешивают сознание тех американских политиков и экономические плюсы. Но экономика экономика от этого хуже точно не становится. Комментарий Владислав Эторши его Владислав Инназемцев. Русети спецсамсахуреბტან და კავშირებით გასულ კვირას დიდ ბრიტანეთში სამბულგარეთის მოხალხეს ბრალი დაუყენეს ყალბი piradobis დამადასტურებელი саботажების შეнахოში. მანამდე ბრიტანული სამაუწყებლო კორპორაცია ეთყობინებოდა იმის შესახებ, რომ დაკავებულები რუსულ სადაზვერო სამსახურებისთვის მუშაობენ. რამდენიმე კვირით ადრე ამერიკული გამოცემა ნიუ-იორკ ტაიმსი ეთყობინებოდა, რომ მოსკოვი თავდასხმას გეგმავდა SVR-ის უფროს პოლკოვნიკზე ალექსანდრე პოტეევზე, რომელიც CIA-ს მხარეს გადავიდა და ამერიკაში დაფუძნდა. ხოლო რუსული საგამოძიებო პროექტი Insider-ი ეთყობინება რუსი ჟურნალისტებისა და აქტივისტების ამბებს. მათი ევროპაში სავარაუდო მოწამლის შესახებ და ამასთან დაკავშირებული გამოძიების შესახებ ჟურნალისტი-расследователь და რუსული სადაზვორო სამსახურების სპეციალისტი პორტალ აგენტურა რუს მთავარი რედაქტორი ანდრეი საлдаტოვი თავის ეთერ ერთ მასალებში წერს საზღორგარეთ რუსული სპეცსამსახურების აქტივაციის შესახებ თავი საлдаტოვი რუსეთში ძებნაში გამოაცხადეს ჯერ კიდევ გასულ წელს ვთხოვე კომენტარი მიმდინარე მოვლენებზე ახლა ხარ მკਲੇვით მასალებში დაწერეთ რომ რუსული სპეცსამსახურები საზღვარგარეთ გააქტიურდნენ. ახლა ამთან ერთად თქვენი შეხედულებით საერთოდ რა ხდება? რა უნდა მოხერხო ამას? აა, კომო ი შტო ს этим делать? აა, тут происходит две вещи. А с одной стороны, орирам ხდება. ერთის მხრივ, ქვეყნის შიგნით, ანუ რუსეთის შიგნით დასმულია ტოლობის ნიშანი რუსეთის პოლიტიკურ ოპოზიციასა იქნება ის რუსეთში თუ საზღვარგარეთ და მაგალითად უკრაინის შეიარაღებულ ძალებთან. ი და იქ, მაგალითად, вооружённых сил Украины. То есть фактически оно фактически отдан убрал от экстремистов и киар гахаدس арамед ადამიანები რომლებიც რუსეთის ძინა ამდე გომში ეხმარებიან ამას ასე აყალიბებენ ეს ერთგვარი ახალიmodelVersionა მაგრამ მაინც კარგად ნაცნობი ეს არის სტალინურ რიტორიკასთან დაბრუნება რომ პოლიტიკური ოპოზიციონერები ტროცკი და ასე შემდეგ დასავლეთის სადაზვერვო სამსახურის დაქირავებულები არიან და საბჭოთა კავშირის თავდაცვის აქტიურათან ადგურები когда вы начинаете относиться к родесским политику оппозиции из епqроби, რომელიც ახლა რა თქმა უნდა მეცელად უცხოეთში იმყოფება, ეს ნიშნავს იმას, რომ გაქვს ნებისმიერ მოქმედებაზე უფლება, ამ ადამიანების მიმართ, ვინაიდან ეს არის ომის მხარე, ომის მხარესთან გაათანაბრეს. ეს უშიშრანა, თქვენ აიხ პრი, თქვენ პრიравняლი к воюющей стране. თავად თქვენ იმყოფებით ომის მდგომარეობაში მიუხედავად იმისა რომ ეძახით სპეციალურ სამხედრო ოპერაციას მაგრამ ეს ადამიანები ვინც მამაღლა საჯარო პოლიტიკურ პოზიციას იკავებს ისინი ჯარისკაცებთან გაათანაბრეთ რომლის მოკლა შეიძლება რაც აშკარაა ამიტომაც გაჩნდა საკმაოდ ბევრი არასასიამოვნო ამბავი რომის გამოძიება არის საჭირო გაურკვეველი მოწამლა რუს აქტივისტებში რომლების ქვეყნის მიღმა იმყოფებიან ეს არის პირველი ამბავი ეს პირველი ისტორია. მეორე ისტორია, რომელიც პროდოჟაებს, მეორე ისტორია, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში გრძელდება, ეს არის რა თქმა უნდა, გადაბირებულების ამბავი, რომელიც კრემლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი მიზეზით, ვინაიდან ეს ტრადიციულად მოყვება მომიტევეთ ისტორიული ექსკურსებისთვის 1917 წლიდან. საბჭოთა უსაფრთხოების უწყებები განთქმულია იმით, რომ ყოველზე დიდი რაოდენობის გაცხადებების შექმნეს. რომაცაც ვერცხინეთის, ვერცხორეის, ვერცხირანის გადაბირება ვერ შეეძრება. მათი რიცხვი უდიდესია. და გასაგებია რომ ომის პირობებში კრემში და რუსულ სპეცსამსახურებში ეს შესანიშნავად ესმით. და ესმით რომ ხალხი გაგცევას მომოველშიც განაგზობს და გაიქცევიან ზუსტად რომ რუსეთის სპეცსამსახურებიდან, FSB-დან, SVR-დან, GRU-დან. და ისინი უკვე გარბიან. ამიტომაც მათ გონიათ და თვლიან რომ ნიშლოვანია ჩვენონ რომ ეს დასჯადია და არაფრის წინაში არ შევჩერდებით ჩვენ გიპოვით იქ სადაც იმყოფებით Вот в самом же случае, раз артисესახალიсуа არის ის რომ მიუხედაოდ იმისა რომ მაგალითად ssh-ში არსებობს гакцеуლებთან მოკრობის საგმაუტ კარგად გათვლილი სტრატეგია და აღნიშნავ რომ CIA-სთვის ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი რამ არის ვიტყოდი რომ თითქმის საკوانზო საკითხია. როგორცაც იქნებოდა CIA-მა შეკნიდან ორ წელში გადაწყვეტილება მიიღეს რომ ამერიკის დაზურვის საკوانზო უპირატესობა სხვა ქვეყნის დაზურვასთან მიმართებით იქნება ის რომ ამერიკის პრეზიდენტი ყოველ წელს ამერიკაში 100000 ადამიანის მიღების ნებართვას ਦართავს. ამერიკский президент каждый год с 1959 года наряチュნდება. ანუ CIA-ს ყოველთვის კონდა შესაძლებობა ხალხის მიღების, მათი განსახლების ეს იყო ის უპირატესობა რომელიც CIA-ს ყოველთვის ეხმარებოდა ჯაშუშების შექმნაში. საბჭოთა კავშირში რუსეთში და სხვა ქვეყნებში ჩვენ მრავალ ქვეყნიდან გაგაცეულებზ ვლაპარაკობთ. იმისათვის რომ ამ გაგაცეულებთან საქმე იქონიო, CIA-ში ყოველთვის არსებობდა სპეციალური განყოფილება. ამიტომაც გაგაცეულების პრობლემებით საქმეიანობს CIA-ი. და რა არის პრობლემა ის რომ ამერიკა საკმარისად დემოკრატიული ქვეყანაა ამიტომაც თუ ადამიანი ამერიკაში გაიქცა და არsur საკუთარი გვარის გამოსვლა მისთვის გვარის გამოსვლის იძულება შეუძლებელია Та ис его Потаевис проблема, რომლის დარწმუნება შეუძლებელია ხო. რამდენადაც მე მესმის გვარის გამოცვლაში, ამიტომაც ასე სტრაფათიპოვეს. ჯერ ჟურნალისტი იპოვეს, შემდეგ კი ხედავთ რომ რუსეთის სპეცსამსახურებს ჩაერტვნენ. ანუ ჩვენ გვეჩვენება რომ ეს არის რაღაც სიסულელის და არაკომპეტენტურობის ისტორია, მაგრამ ეს ოდნა უფრო რთული ამბავია. Андрей, вот если посмотреть Андрей, თუ სპეცსამსახურების სამუშაო სხვა მხარეს შეხედავთ. Чехетыс президентმა ინტერვიუზეც განაცხადა რომ რუსეთიდან ყველა წამოსულს დასთავლთი სპეცსამსახურების მხრიდან განსაკუთრებული კონტროლი ჭირდება რაც ომის პირობებში გარდაუვალია თქვენ რა ფიქრობთ ამ თეზისზე вам как этот тезис Ну, no, повторюсь, моя позиция Калмеордеби, ჩემი პოზიცია ამ შემთხვევაში საკმაოდ უცვლელია. Над взлат Русетиდან წასული ადამიანები წარმოადგენენ გარკვეულ უსაფრთხოების რისკს, потому что Именно потому, что ყოლა ჩვენთაგან იგნათესავები გვჭემა. გასაგებია, რომ რუსეთის სპეცსამსახურებმა, მანამდე კი საფრეთისა სპეცსამსახურებმა ძალიან კარგად იცოდნენ emigrantebtan midgoma, nathesavebis mešveobit zetsola da šantazhi. ეს გასაგები ამბავია. უფრო მეტიც შეიძლება immigration-ის საფარქვეშ ჯაშუშების შეგზავნა. ეს ყოველთვის ეკეთდებოდა და ახლაც ეკეთება. უკვე სულ მცირე რამდენიმე შემთხვევა არის ცნობილი, როდესაც ამასთან პროტესტებში მონაწილეობის საკმაოდ ცნობილი ისტორიის მქონე ადამიანები იღვნენ. ამის მიუხედავად, იბირებდნენ და მაგალითად აგზავნიდნენ საქართველოსში. ეს ჩვენთვის ცნობილია იმ ფაქტებიდან, რომ ეს ადამიანები შემდგომში მედიასთან გადიოდნენ და ყვებოდნენ იმის შესახებ, რომ ისინი გადაიბირეს. ნო, при этом надо понимать მაგრამ ამასთან უნდა გესმოდეს რომ კონტრსადაზურბო მოკვედება ეს მთლიანობაში საკმაოდ ვიცრო და საკმაოდ პროფესიონალური საქმიანობაა ეს უნდა იცოდე და როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი ასეთ განცხადებებს აკეთებს ის კი მაინც პოლიტიკური ფიგურაა ის ახდენს თავის სპეცისამსახურებ ზე პოლიტიკურ ზეწოლას ის მაგ პროფესიულ საქმიანობაში ერევა ფაქტიურად იმის შესახેბ ლაპარაკობს რომ ამით араსაკმარისად საქმიანობთ და მოდით ახლა უფრო აქტიურად დაიწყეთ პოლიტიკოსების მხრიდან სპეცსამსახურებზ ზეწოლის შედეგად ჩვეულებრივ არაფერი კარგი არ გამოდის. დემოკრატიულ ქვეყნებშიც კი სიმართლე თქვა მე ეს მაგელებს. ოდესაც პოლიტიკოსები ამამბავში ძურებიან. სპეცსამსახურებს კარნახობენ თუ რა და როგორ უნდა გააკეთონ. თართოდ განიღილებოდა ის რომ უკრაინის დაზურვის მეტაორმა განაცხადა რომ უკრაინის დაზურვა რუსებს მეთელოფლიოში განადგურებს. Ман тква, რომ რუსებს გავანადგურებთო. ამ საკითხთან დაკავშირებით ბევრი ლაპარაკი იყო ინტერპრეტაციები. ვაშინგტონში საპკმაუდ ფრთხილად დააკომენტარეს ეს განცხადება. როგორ ფიქრობთ, ზუსტად იმ ჭირში ხდება იმ განწყობებში, რომელიც 체ხეთის პრეზიდენტმა გააჟღერა. Сейчас вот эти настроения, которые я озвучил в частности и президент Чехии Я думаю, что в Украине сейчас Калмеордеби, амиш შესახებ лапараკი ძალიან მიმძიმს, იმიტომ რომ მე არ ვარ უკრაინის სპეცსამსახურების მიმართულების სპეციალისტი და მე არ ვიмყოფები უკრაინაში. მგონია რომ იქ ახლა იქნება პრობლემა. ეს არის ძალიან ახალგაზრდა აქტიური, ძალიან ავანტიურისტული სპეცსამსახური. ისინი მართლაც ახალგაზრდები არიან. მათ აქვთ დიდი შტუნება, რომ მიყვნენ ისეთ ხმამაღალ მაგალითებს, სხვა სპეცსამსახურებიდან. Хмамагалли მიახლობით გესმის თუ როგორია. ჯაშუშური ოპერაციების შესახებ ცნობილი ცოტა რამ არის. ლიკვიდაციების შესახებ კი ბევრი რამ არის ცნობილი და ეს ამბები უფრო ხмамаღალია. ამიტომაც სპეცსამსახურებში ხშირად ოპერატიული მუშაკის დონეზე განსაკუთრებით კი თუ ჯერ კიდევ ჩამოყალიბების საფეხურზე იმყოფება პოპულარულია ისეთი სპეცსამსახურები, როგორიც არის მაგალითად ისრაელის სპეცსამსახური. და ჩნდება ისეთი საინტერესო იდეები, რომ მოდით, მაგგან ვისწავლოთ თუ როგორ გავაკეთოთ ეს. интересная идея, что вот давайте у них поучимся, как это делать. არავითარ შემთხვევაში არ მინდა ასეთი შედარებების გაკეთება, მაგრამ შესანიშნავად მახსოვს რომ 2000-იანი წლების დასაწყისში, ოდესაც მეორე რუსეთ-ჩეჩნეთის ომი მიმდინარეობდა, FSB-ს სპეცდანიშნულების რაზმის წევრებთან კონდა ურთიერთობა, რომლებმაც პირველი რუსეთ-ჩეჩნეთის ომის გამოცილება გამოიარეს და მათ მოულოდნელად თავი ისეთ მდგომარეობაში აღმოაჩინეს, რომ შესაძლოა რუსეთ-ჩეჩნეთის მეორე ომში რაღაცა უნდა გაიკეთებინათ. ამასთან ეს მოდად რომ არ შევობს დიდი ჩეჩნური დიასpora, ისინი მაშინ მეუბნებოდნენ მოდით ისრაელის გამოცდილებით ვისარგებლოთ. ისინი შესანიშნავად კლავენ ყולასო ლიკვიდაციას ახდენენო. რა მაგрад გამოძვითო. ამასთან FSB საנმშრომლებისთვის დამახასიათებელი ანტისემიტიზმი მოცემულ შემთხვევაში ხელს არ უშლი და ისრაელის გამოცდილებით ახთოანებაში. მეუბნებოდნენ ეს მაგარი ბიჭები არისანო, ყოლაფრის გაკეთებაიციანო. ანუ რუსი თქმამინდა, გამეურდები არავითარ შემთხვევაში შედარების არ ვაკეთებ. ისრაელის სპეცსამსახურებს გარკვეული შარავანდედი აქვს. სხვა სპეცსამსახურების ოპერატიულ მუშაკების თვალში განსაკუთრებით იმ სპეცსამსახურებში, რომელთა ტრადიციები ახლაჩნდება. რომ ისინი არიან ძალიან ეფექტিয়ანი ბიჭები, რომლებმაც ისინი არიან ყოველფრივ გაკეთება და არასაჭირო ბიუროკრატიას ხურადებასაც არ აქცევენ. ეს არის პრობლემა. ამასთან რამენაირად უნდა გაერკვე და ჩავლები ეს ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყნებში სპეცსამსახურებსა საპარლამენტო კონტროლის გზით იჭრება. იმიტომ რომ ნებისმიერ სპეცსამსახურებს საუკეთესოებსაც ყოველთვის აგზრაიმე ავანტიურაზე წასვლის სურვილი. იმიტომ რომ ეს ხომ მაგარია, ისეთი რამის მოგონება დაquela გაუგნებული დარჩება. და მათ აჩერებს მხოლოდ ის, არის თუ არა კონკრეტულ ქვეყანაში საპარლამენტო კონტროლი? ან ზედმეტად სუსტია. Только то, что есть в этой конкретной стране парламентский контрольной линии его нету или он слишком слабый Это ещё и его Андრეი Салдаტოვი Амит ვასრულებდა გადაცემის საზაფხულო სეზონს გემშვიდობებით მომავალ წლამდე ვინაიდან აკადემიურ შვებულებაში მივემგზავრები საერთაშორისო ურთიერთობების მმართულებით სწოდნის გასაღნავებლად პროექტის არსებობიდან პირველად ვიღებ ასეთ ხანგრძლივ შეხსენებას. რომის შემდეგაც ვიმედოვნებ თქვენთან კлауშ შეხვდられます. რათა ყოველ ყურას მსოფლიო მოვლენებს შევხედოთ შედეგების ჭრილში. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის შედეგებს ვაშინგტონიდან იულია სავჩენკოსთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე. Будьте здоровы, берегите себя и до новых встреч в эфире. Счастливо.